წმინდა ბასილი დიდი, ხილონის, მისი მოწაფის მიმართ. ცხონების მიზეზი გავხდები შენთვის, ჩემო ჭეშმარიტო ძმაო. თუ კი სიამონებით მიიღებ ჩვენგან რჩევას, რა უნდა გააკეთო? განსაკუთრებით ისეთ საქმეებთან დაკავშირებით, რომელთა გამოც თავად გვთხოვე, რჩევა მოგვეცა შენთვის. განდეგილური ცხოვრების დაწყება ალბათ მრავალმა გადაწყვიტა, მაგრამ ღირსეულად დასრულება ცოტამ თუ შეძლო. მხოლოდ გადაწყვეტილების მიღებით, რა თქმა უნდა, არ მიიღწევა დასასრული. მოღვაწეთა მოსაგებელი კი დასასრულშია. ამიტომ არავითარი სარგებელი არ აქვთ იმათ, ვისაც საკუთარი მიზანი დასასრულამდე არ მიჰყავს. არამედ მხოლოდ განდეგილური ცხოვრების დასაწყისამდე აღწევენ. ამასთან ისინი ტოვებენ და სასაცილოდ აქცევენ საკუთარ გადაწყვეტილებას. გარეშენი კი მათ სიმხდალესა და უგუნურებაში ადანაშაულებენ. უფალი ამბობს ასეთთა შესახებ. თუ ვინმე სურს კოშკის აგება, განა თავდაპირველად არ დაჯდება და არ გამოთვლის ხარჯს, რომელიც დასჭირდება მის დასრულებას. რათა მის საძირკველს თუ დადებს და ვერ შესძლებს დასრულებას, გამლელებმა არ დაუწყონ მას დაცინვა და არ თქვან, ამ კაცმა საფუძველი დასდო და დასრულება კი ვერ შესძლო. ამიტომ დასაწყის გულმოდგინე სწრაფვა ჰქონდეს წარმატებისაკენ. უძლიერესი მოასპარეზე, პავლე, რომელსაც სწადია არ გავხდეთ უზრუნველნი ადრინდელ სიკვდილეთა გამო, არამედ ყოველდღიურად ვიხვეჭდეთ წარმატებებს, ამბობს. უკან დარჩენილს ვივიწყებ, ხოლო რაც წინ მიძევს, იმას მიველთვი. ვსდევ მიზანს, ზეგარდამოწოდების ჯილდოსაკენ. ასეთი ადამიანთა მთელი ცხოვრება. არ კმაყოფილდება წარსულის საქმეებით, არამედ იკვებება არა იმდენად წარსულით, რამდენადაც მომავლით. რადგან რა სარგებს ადამიანს მუცლის გუშინდელი ამოყვარვა, თუ კი მისთვის ბუნებრივი შიმშილის გრძნობა დღეს საკვებისგან შესაფერის ნუგეშს ვერ პოულობს. ასევე, არც სულს არგებს გუშინდელი წარმატება, თუ კი დღეს სამართლიან საქმეთა ქმნა მიტოვებულია, რადგან ნათქვამია, როგორცაც გპოვებ შენ, ისეც განგსჯი. ამიტომ ამაო ხდება მართალი ადამიანის შრომა, ცოდვილის გზა კი დაუძრახველი, როდესაც ხდება ცვლილება და ერთი უმჯობესიდან უარესისაკენ, მეორე კი უარესიდან უმჯობესისაკენ შემობრუნდება. ამის მოსმენა შეიძლება ეზეკიელისგანაც, რომელიც თითქოს უფლის პირით მოძღვრავს. თუ შესწოდავს მართალი, ამბობს იგი, აღარ გავიხსენებ სამართლიან საქმეებს, რომლებიც მანამდე აუსრულებია, არამედ თავის ცოდვაში მოკვდება იგი. ამას ვამბობ ცოდვილის შესახებაც. თუ მოიქცევა და ყოფს სიმართლეს, ცხონებით ცხონდება მასში. სად გაქრა ღვთისმსახურ მოსეს ამდენი ღვაწლი, როდესაც წამიერი შეწინააღმდეგების გამო უპალმა ხაზი გადაუსვა მის შესვლას აღთქმულ მიწაზე. სად გაქრა გეეზის ურთიერთობა ელისესთან, როცა ფულის მოყარეობის გამო კეთრი დაიტეხა თავს. რა სარგებლობა მოუტანა სიბრძნის სიმრავლემ სოლომონს და ღვთის მიმართ ადრინდელმა გულმოდგინებამ, როდესაც შლეგური მექალთანეობის გამო მოგვიანებით კერპთაყვანის მცემლობაში ჩავარდა. აღზევებამ არც ნეტარი დავითი დატოვა უმციკლოდ ურიას ცოლის მიმართ შეცოდების გამო. მისი ურყევობისათვის, ვინც ღვთის მიხედვით მოქალაქობს, საკმარისია უმჯობესიდან უარესისაკენ იუდას შეცვალება, რომელმაც იმდენი ხანი დაჰყო ქრისტეს მოწაფედ, შემდეგ კი მცირეოდენი გასამრჯელოსათვის გაყიდა მოძღვარი და საკუთარ თავს ჩამოსახჩობი ტოკი მოუმუშაკა. ამიტომ იცოდე ძმაო, რომ ვინც კარგად დაიწყო, ის კი არ არის სრულყოფილი, არამედ ვინც კარგად დაასრულა, ის არის რჩეული ღვთის წინაშე. ამის გამო, ნუ მისცემ ძილს თვალებს ძმაო, ნურც რულს შენს წამწამებს, რომ იხსნა თავი, როგორც ჩველმა ხაფანგისგან და როგორც ფრინველმა მახისგან. გაფრთხილდი, მახეებს შორის დადიხარ და მაღალ გალავანზე დაიარები და თუ აქედან ჩამოვარდები, დაცემა არ იქნება უსაფრთხო შენთვის. ყისვე ასკეტობის მწვერვალის დაპყრობას ნუ შეეცდები, განსაკუთრებით კი ნუ დაეყრდნობი საკუთარ თავს,
რომ გამოუცდელობით ასკეტობის სიმაღლიდან არ ჩამოვარდე. უმჯობესია თანდათანობით წინსვლა. ამიტომ ცხოვრების სიამოვნებანი ცოტ-ცოტად წარსდაც ესაკუთარ თავს და ასე გაინადგურე ყველა ჩვევა, რომ ყველა სიამოვნების ერთად ერთბაშად გახელებით განსაცდელთა სიმრავლე არ დაიტეხო თავს. როდესაც სიამოვნების ერთ უნებას ერთიანი შეტევით დასძლევ, დაუპირისპირდი მეორე სიამოვნებას და ამგვარად გარკვეული დროისათვის ყველა სიამოვნებას დასძლევ. რადგან სიამოვნების სახელწოდება ერთია, მისი მოქმედებები კი განსხვავებული. ამიტომაც ძმაო, პირველ რიგში იყავი დამთმენი ყოველგვარი განსაცდელის მიმართ. როგორი განსაცდელით გამოიცდება მორწმუნე? საერო დანაკარგებით, ბრალდებებით, ტყუილებით, დაპირისპირებით, ცილის წამებებით, დევნით. ამით და ამ დაგვარით გამოიცდება მორწმუნე. გარდა ამისა, იყავი მშვიდი, ნუ იქნები დაუფიქრებელი საუბრისას, ნურც მოკამათე, ნურც ჯიუტი, ნურც პატივმოყვარე, ნურც ყველაფრის განმარტების მოსურნე, არამედ რწმენის მოყვარე, არა სიტყვა მრავალი, მუდამ მზად იყავი არა სწავლების, არამედ სწავლისათვის. ნუ მიაქცევ ყურადღებას საერო ცხოვრებას, აქედან არავითარი სარგებელი არ გექნება, რადგან ნათქვამია, რათა არ იტყოდის პირი ჩემი საქმეთა კაცდასა. ვინც სიამოვნებით ლაპარაკობს ცოდვილთა საქმეების შესახებ, აშკარაა, რომ საკუთარ თავში სიამოვნებებს აღვიძებს. უმჯობესია დაკავდე მართალთა ცხოვრებით, რადგან ასე საკუთარ თავს სარგებელს მოუპოვებ. ნუ იქნები მაჩვენებლობის მოყვარე, არამედ გვერდი აუარეს სოფლებსა და ქალაქებს, გაეკეცი მათ, როგორც სულთა მახეებს. თუ კი ვინმე დიდი ღვთისმოშიშობის გამო სხვადასხვა მიზეზით თავის სახლში შესვლას გარწმუნებს, და ასეთმა ისწავლოს, რომ უნდა მისდიოს იმ ასის თავის რწმენას, ვინც იესოს, რომელიც მასთან სამკურნალოდ მიეშურებოდა, უარი უთხრა და ეტყოდა, უფალო, არ ვარ ღირსი, რომ ჩემს ჭერქვეს შემოხვიდე, არამედ მხოლოდ სიტყვა თქვი და განიკურნება ჩემი მონა. ხოლო როდესაც იესომ უთხრა მას, წადი, როგორც გწამს, მოგეგოს შენ, მონა იმ წამსვე განიკურნა. ეს იცოდე ძმაო, რომ ქრისტეს მისვლამ კი არ გაანთავისუფლა სნეული, არამედ მავედრებელის რწმენამ. ასევე, ახლაც როდესაც ლოცულობ, რომელ ადგილასაც არ უნდა იყო, თუ სნეულს წამს, რომ შენი ლოცვები მას შეეწევიან, აღუსრულდება მას ყველაფერი მისი სურვილისამებრ. უფალზე მეტად ნუ შეიყვარებ შენს ახლობლებს, რადგანაც იგი ამბობს, რომელსაც უყვარს ჩემზე მეტად მამა, ან დედა, ან ძმები, არ არის ჩემი ღირსი. რას ნიშნავს უფლისეს მცნება? თუ ვინმე ამბობს, არ აიღებს თავის ჯვარს და არ გამომყვება მე, ვერ შესძლებს ჩემს მოწაფედ ყოფნას. თუ კი შენი ხორციელი ნათესავებისთვის მოკვდი ქრისტესთან ერთად, რაღაც გინდა კვლავ მათ შორის დაბრუნება, ხოლო თუ კვლავ იმას აშენებ შენი ნათესავებისთვის, რაც ქრისტესთვის დაანგრიე, შენს საკუთარ თავს დამნაშავედ აქცევ. ამიტომ შენი ნათესავების საჭიროებისთვის ნუ განშორდები შენს სამყოფელს, რადგან შენი სამყოფელიდან განშორებისას შესაძლოა შენს გზასაც განშორდე. ნუ იქნები ხალხმრავლობის მოყვარე, ნურც სოფლის მოყვარე, ნურც ქალაქის მოყვარე, არამედ უდაბნოს მოყვარე, მუდამ დარჩი ის, რაც ხარ, აღუშფოთველად და შენს საქმედ მიიჩნიე ლოცვა და ფსალმუნება. ხელი არ მიუშვა კითხვას, განსაკუთრებით ახალ აღთქმას, რადგან ძველი აღთქმის კითხვისაგან ხშირად ზიანი წარმოიშობა, არა იმიტომ, რომ დაწერილია საზიანო, არამედ რადგანაც იმათი გონებაა უძლური, ვინც ზიანს განიცდის. ყველა პური საზრდელია, მაგრამ უძლურთათვის ის საზიანოა. ასე მთელი წმინდა წერილი ღვთივსულიერია და სასარგებლო და არაფერია უწმინდური მასში, მაგრამ თუ ვინმე მას უწმინდურად მიიჩნევს, მისთვის უწმინდური იქნება. ყველაფერი გამოსცადე, კეთილი შეიკრძალე, ბოროტის ყოველგვარ სახეს კი განერიდე. ყველაფერი ნებადართულია, მაგრამ ყველაფერი არ არის სარგო.
ამიტომ ვისაც კი შეხვდები, ნურავისთვის იქნები დამოკოლებელი ნურაფერში. იყავი გულმოწყალე, ძმათმოყვარე, თავაზიანი, მოკრძალებული გონებით. ნუ განეშორების სტუმარ მასპინძლობის მიზანს მდიდრული კერძების გამო, არამედ იკმარე არსებული და განდეგილური ცხოვრების დღიურ საჭიროებაზე მეტი არავისგან არაფერი აიღო. განსაკუთრებით კი გაეკეცი ოქროს, როგორც სულის მტერს და ცოდვის მამას, ეშმაკის ხელქვეითს. ხატაკთა მსახურების მიზეზით ნუ აქცევ საკუთარ თავს დამნაშავედ ფულის მოყვარეობაში, ხოლო თუ კი ვინმე ხატაკთათვის მოგიტანს ფულს, თუ იცი ვინ არიან ნაკლულევანი, ურჩიე მას, ვისაც ფული აქვს, თავად მიუტანოს გაჭირვებულ ძმებს, რომ არ შებილწო შენი სინდისი ფულის მიღებით. გაეკეცი სიამოვნებებს, მისდიე თავშეკავებას, სხეული 8 წლებში ავარჯიშე, სული კი მიაჩვიე საცდურებს. სხეულისა და სულის განშორება მიიჩნიე გათავისუფლებად ყოველგვარი ბოროტებისაგან. გამოირჩიე მხოლოდ მარადილ სიკეთეთა სიამოვნება, რომლის მოზიარეც ყველა წმინდანი გახდა. შეუჩერებლი ვაწონ-დაწონე და დაუპირისპირე საეშმაკო შთაგონებას ღმრთის მოშიში განზრახვა და მიყევი მას, როგორც სასწორის ის არის სასწორის პინის დახრას. განსაკუთრებით კი როცა თავს წამოყობს ბოროტის ზრახვა და იტყვის: რა სარგებელი მოაქვს შენთვის ამ ადგილას ცხოვრებას? რას გარგებს ადამიანთა ურთიერთობისგან განშორება? განა არ იცი, რომ ღვთის მიერ დადგენილი ეპისკოპოსები ჩვეულებრივ კაცთა შორის ცხოვრობენ და მუდმივად აღასრულებენ სულიერ დღესასწაულებს, რომლებზე დამსწრეებიც მეტად დიდ სარგებელს ღებულობენ. რადგან იქ ხდება იგავებით გადმოცემულ ქარაგმათა განცხადება, სამოციქულო სწავლებათა ახსნა, სახარებისეულ აზრთა განმარტება, ღვთისმეტყველების მოსმენა, შეხვედრების სულიერ ძმებთან, რომელნიც შემხვედრებს თავისი სახის ხილვითაც კი დიდ სარგებელს ანიჭებენ. ხოლო შენ ამგვარ სიკეთეთაგან განაშორე საკუთარი თავი და დამჯდარ ხარ აქ, ხეცების მსგავსად გაველურებული. აქ კი ხედავ სრულ უდაბურებას, არც თუ მცირე გაუკაცრიელებას, სწავლების ნაკლებობას, ძმათაგან გაუცხოებას და სულს, რომელიც შეუპყრია დიდ უმოქმედობას ღვთისმცნებასთან მიმართებაში. როდესაც ასეთი და ამგვარი მაცდუნებელი მიზეზით წამოყობს თავს ბოროტის ზრახვა და შენს დაღუპვას მოიწადინებს, ღვთისმოშიში ზრახვით დაუპირისპირე მას შენი გამოცდილება ამ საკითხთან დაკავშირებით და თქვი: ვინაიდან იმ სიკეთეთა შესახებ მელაპარაკები, რომლებიც საწუთროში არსებობენ, მეც ხომ იმის გამო გადმოვსახლდი აქ, რომ საკუთარი თავის საწუთროს სიკეთეთა უღირსად მიმაჩნია. რადგან საწუთროს სიკეთეებთან ბოროტებებია შერეული და ბოროტებები ბევრად აღემატებიან მათ. მეც ყოფილ ვარ ოდესღაც სასულიერო დღესასწაულებზე. ერთხელ ძლივს შევხვდი ერთ როგორც ჩანდა უფლის მოშიშ ძმას, რომელიც ეშმაკის მიერ იყო შეპყრობილი და მისგან მოვისმინე მახვილგონივრული ამბები და ზღაპრები. შეთხსული შემხვედრთა საცდუნებლად. მის შემდეგ შევხვდი მრავალ ქურდს, ყაჩაღსა და მჩაგვრელს, ვიხილე მთვრალთა უსახურის სახე, ჩაგრულთა სისხლი, ვიხილე ქალთა მშვენიერებაც, რომელიც სცდიდა ჩემს უმწიკლოებას და თუმცა კი სიძვის საქმეს გავეკეცი, მაგრამ გულის ზრახვით შევბილწე ჩემი ქალწულობა. მრავალი გამიგონია სულის მარგებელი სიტყვა, თუმცა ვერც ერთ მოძღვარში ვერ ვიპოვე სათნოება მათი სიტყვების ღირსი. კიდევ ამის შემდეგ უამრავ ტრაგედიას მოусმინე, მორთულ მოკაზმულს გარყვნილი სიმღერებით. კიდევ მომისმენია ტკბილად მჟღერი კითარის ჰანგი, ფეხზე წამომხტართა ტაშის ცემა, ხუმარების ხმა, მრავალი სისულელე და მასხრობა, აურაცხელი ბრბოს ყვირილი, ვიხილე გაძარცვულთა ცრემლები, ტირანიის გამო საპყრობილეში წაყვანილთა განცდები, ნაწამებთა გულის განგვმირავი კივილი, ვიხილე და აჰა, არ იყო იგი სულიერი დღესასწაული, არამედ აბობოქრებული და აღელვებული ზღვა, რომელიც ესწრაფოდა ყველა ერთბაშად დაეფარა თავისი ტალღებით. მითხარი, ო ბოროტო ზრახვაო და წუთჟამიერი განცხრომისა და პატივმოყვარეობის დემონო,
რას მარგებს ამათი ხილვა და სმენა მე, რომელსაც არ ძალმიც უსამართლობის მსხვერპლთა დახმარება, არც უძლურთა დაცვა და არც დაცემულთა წამოყენების ხელმწიფება, არამედ ალბათ უფრო საკუთარი თავის დაღუპვა მომელის. ისე როგორც მცირე რაოდენობის სუფთა წყალი ქრება ძლიერი გრიგალის ქარისა და მტვერისაგან, ასევე ყველაფერი ის, რასაც ვფიქრობთ, რომ კარგს ვაკეთებთ ცხოვრებაში, იფარება უკეთურ საქმეთა სიმრავლისაგან, რადგან მათ, ვინც ცხოვრებას სიხარულითა და ბედნიერებით ატარებს, ტრაგედიების სარებივით ესობიან გულებში, რათა დააბნელონ ფსალმუნობის სიწმინდე. ისმის იმ ადამიანთა მოთქმა და გოდება, რომლებიც თანატომელთა უსამართლობის მსხვერპლნი არიან, რათა ღარიბთა დათმენის უნარი ნათელი გახდეს. მაშ რა სარგებელს მომიტანს ეს, თუ არა აშკარა ზიანს სულისა. ამის გამო მე ფრინველივით მთებში გადავსახლდი, რადგან როგორც ჩიტი დაუსხლტე მონადირეთა მახეს და იმავე უდაბნოში ვცხოვრობ, ბოროტოს ზრახვავ, რომელშიც უფალი იმყოფებოდა. აქ არის მამრეს მუხა, აქ არის ზეცაში ასასვლელი კიბე და ანგელოზთა ბანაკები, რომლებიც იაკობმა ნახა. აქ არის უდაბნო, რომელშიც ხალხმა განწმენდილმა სჯული მიიღო და ასე შესულმა აღთქმულ მიწაზე ღმერთი იხილა. აქ არის მთა კარმელიონი, რომელზე დასახლებულმა ელიამ ღმერთს აამა. აქ არის დაბლობი, რომელზე განმარტოვებულმა ეზრამ ღვთის ბრძანებით ყველა ღვთისმსულიერი წიგნი გარდამოადინა. აქ არის უდაბნო, რომელშიც კალიებით გამოკვებილმა ნეტარმა იოანემ სინანული უქადაგა ადამიანებს. აქ არის ზეთისხილის მთა, რომელზე ასული ქრისტე ლოცულობდა და ლოცვას გვასწავლიდა. აქ არის ქრისტე, უდაბნოს მოყვარე. იგი ამბობს, სადაც 2 ან 3 არის შეკრებილი ჩემი სახელით, იქ ვარ მათ შორის. აქ არის ვიწრო და მტანჯველი გზა, რომელიც ცხონებისაკენ მიემართება. აქ არიან მოძღვარნი და წინასწარმეტყველნი, უდაბნოებში მოხეტიალენი, მთებში, ღვიმეებში და მიწის ნაპრალებში. აქ არიან მოციქულნი და მახარებელნი და უდაბნოს მოქალაქობრივი ცხოვრება განდეგილებისა. ეს ყველაფერი ნებაყოფლობით მივიღე, რომ მოვიპოვო ის, რაც აღთქმულია ქრისტეს მარტვილთა და მის ყველა სხვა წმინდანთათვის, რათა უტყუარად ვთქვა, შენთა ბაგეთა სიტყვათა თანახმად უღმართი გზებისაგან ვიცავდი თავს. ვინაიდან ვიცი ღვთისმოყვარე აბრაამი, რომელმაც ღვთის ხმისა ირწმუნა და უდაბნოში გადასახლდა, და დაჩაგრული ისააკი და უცხოეთში გადახვეწილი პატრიარქი იაკობი. გაყიდული უმანკო იოსები, თავშეკავების გამო მგონებელი 3 ცეცხლმბრძოლი ყმაწვილი, ლომების ხაროში 2-ჯერ ჩაგდებული დანიელი, კადნიერად მოლაპარაკე და უწმიდურობით სავსე ორმოში ჩაგდება მისჯილი იერემია, საიდუმლოთა მხილველი და შუაზე გადახერხილი ესაია, დატყვევებული ისრაელი, ბრუშობის მამხილებელი თავმოკვეთილი იოანე, მოკლონნი, მარტვილნი ქრისტესნი და რადგა განვავრცო სიტყვა, თუ კი თავად მაცხოვარი ეცვა ჯვარს ჩვენთვის, რათა საკუთარი სიკვდილით ცხოველ გვქვნას ჩვენ და მოგვამზადოს და მიგვაბრუნოს დათმენისაკენ ყველანი, მისკენ მივისწრაფვი, მამისა და სული წმიდისაკენ. იმისთვის ვასპარეზობ, რომ თვისად მისსა ვიძიებოდე, ვაღიარებ რა საკუთარ თავს უღირსად საწუთროს სიკეთეებისა, თუმცა არა მე საწუთროს მიერ, არამედ საწუთრო ჩემს მიერ. ამგვარად, იფიქრე ყოველივე ამის შესახებ, აღასრულე ეს ყველაფერი გულმოდგინედ, როგორც გებრძანა. იასპარეზე ჭეშმარიტებისათვის სიკვდილამდე, რადგან ქრისტეც სიკვდილამდე იყო მორჩილი, ხოლო ამბობს მოციქულიც. იფრთხილე, რომ არც ერთ თქვენგანს არ ჰქონდეს ბოროტი გული, რათა არ განდგეს ცოცხალი ღმერთისაგან, არამედ შეაგონეთ ერთმანეთს და აღაშენეთ ერთი მეორე, ვიდრე არ ითქმის დღეს, რადგან დღეს აღნიშნავს მთელ დროს ჩვენი ცხოვრებისა. ამგვარად,
ასე მოქალაქეობით ძმაო, საკუთარ თავს აცხონებ და ჩვენს გაგვახარებ და განადიდებ ღმერთს უკუნითი უკუნისამდე. ამინ.